Donald Trumpma Kamala Harrisi dabalia IQ-s მქონე ადამიანად შეაფასა. Შეერთებული შტატების პრეზიდენტობის კანდიდატმა Tucker Carlson-თან ინტერვიუს დროს აღნიშნა, რომ მისი კონკურენტი ამ ურჩეველს ბევრ რამეს ატყუებს, თუმცა დაბალია IQ-ის გამო ამის შესახებ არც კი იცის. Რესპუბლიკელმა კანდიდატმა ინტერვიუს დროს ვაშინგტონის საგარეო პოლიტიკაზეც ისაუბრა. Როგორც მოგეხსენებათ, მე გავანადგურე ჩრდილოეთის ნაკადი 2, მათ უყვართ იმის თქმა, რომ მე რუსეთის მეგობარი ვარ. რუსეთზე ვმუშაობდი, რუსების ჯაჭვში ვარ. ეს ადამიანები ავადმყოფები არიან, სხვადასხვა ქვეყნებში ვიზიტის დროს, ყველაზე მეტად გერმანიაში ლიდერებს ვეკითხებოდი. მოდით ყველაფერი პირდაპირ ვთქვათ. ჩვენ დაგეხმარებით და რუსეთისგან გიცავთ, მაგრამ თქვენ რუსეთს თვიურად ბუნებრივი აირის სანაცვლოდ მილიარდობით ევროს უხდით. ეს როგორ მუშაობს? Რა თქმა უნდა, ეს კონცეფცია არ მუშაობს.